გამარჯობა. მოქალაქე გვეკითხება ასეთ რამეს. მისმა დედამ შეიტანა სარჩელი და მოითხოვა შვილისგან ალიმენტის მიღება. ვინაიდან მოქალაქეს აქვს კარგი ფინანსური შესაძლებლობა და მისი დედა, როგორც იგი აცხადებს, არის შრომის უუნარო. როგორც საქმის მასალებიდან გავარკვიე, დედამ შვილი მიატოვა 5 წლის ასაკში და მას შემდეგ მას აღარ ჰქონია მასთან კონტაქტი. იგი იმყოფებოდა საზღვარგარეთ და სულ რამოდენიმე წლის წინ ჩამოვიდა და ახლა, როდესაც უკვე დაუძლურებული და შრომის უუნაროა, მოითხოვა შვილისგან ალიმენტი, რადგან გაიგო, რომ შვილებს აქვთ მშობლის რჩენის ვალდებულება. დიახ, სამოქალაქო კოდექსის მიხედვით შვილებს ნამდვილად აქვთ მშობლის რჩენის ვალდებულება, როდესაც ისინი შრომის უუნარონი არიან და საჭიროებენ მათ დახმარებას. თუმცა, სასამართლოს შეუძლია შვილი გაათავისუფლოს ამ ვალდებულებისგან, როდესაც მშობელი თავს არიდებდა მშობლისთვის დაკისრებული ვალდებულების შესრულებას, ანუ არ ზრუნავდა შვილზე.